გავმართოთ შეხვედრა, დავიწყოთ დისკუსია. რას პასუხობენ პრეზიდენტს? ამოსრო დიალოგი საჭიროა, მეორეს მხრივ არასდროს არ ღებულობს მონაწილეობას. რას ხდებიან თუ არა მხარეები კონსენსუსის საძიებლად? საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი ლევან კობერიძე მაესტროზე. რას უპირისპირებს საქართველოს რუსულ ოკუპაციას? უშიშროების საბჭო არ არის ის ადგილი, რომელიც გასაკეთებს განიხილავს, ეს არის ყოველდღიური პოლიტიკური манипуляция. ეს არის ეროვნული ტკივილი და ეროვნულ ტკივილს უნდა ყველა ერთად გავამკლავდეთ. შეიკრიბება თუ არა უშიშროების საბჭო? ბანო მაჭავარიანი სტუმრად მაესტროზე. პრაღის შეხვედრა დასრულდა. მავთულ ხლართების პოლიტიკის შესახებ გრეგორი კარასინის პოზიცია. ზურაბ აბაშიძის პირდაპირი ჩართვა ჩეხეთიდან. საღამოშვიდობისა უყურებთ მაესტროს ახალი ამბების მთავარ გამოშვებას. მე ხატია ქვათაძე ვარ. პრეზიდენტი დიალოგის დაწყებას ვადებში სვამს. გიორგი მარგველაშვილის მრჩეველმა მმართველ გუნდს სურჩია პროცესი ორშაბათსვე დაიწყოს. ქართულ ოცნებას პრეზიდენტის არ ესმის ოპოზიციას მმართველი გუნდის. ხელისუფლების ოპონენტები საკონსტიტუციო ცვლილებების კრიტიკისას ერთად არიან, თუმცა ერთიან პოზიციაზე ჩამოყალიბება უჭირთ, ასე ფიქრობს უმრავლესობა და მათგან მეტ კონკრეტიკას ელის. ოპოზიცია კი პირიქით ამტკიცებს, რომ დროს არ კარგავს და შიდა კონსულტაციებს აგრძელებს. რა პერსპექტივა აქვს შეთანხმებას იმ ფონზე, რომ ამ შემთხვევაში ინიციატივა პრეზიდენტის ადმინისტრაციისაგან მოდის და უმრავლესობას მისი აქტიურობა სუმცირე უცნაურობად ეჩვენება. ნანუკა იორდანიშვილი გვერდება. ნანუკა, გისმენთ. პერსპექტივა, რომ ოპოზიცია, პრეზიდენტი და მმართველი გუნდი მოლაპარაკებების მაგიდასთან ერთად გიორგი მარგველაშვილის ინიციატივით დაჯდეს, ჯერჯერობით არ ჩანს. ქართულ ოცნებაში კონკრეტულ წინადადებებს ისევ ოპოზიციისგან ელიან და როგორც ირკვევა, დიალოგი პრეზიდენტის გარეშე წარმოუდგენიათ. კონსენსუსისთვის გამოთქმული მზადყოფნის პირობებში მოლაპარაკების ფორმატის კონტურები ისევ ბუნდოვანია. პრეზიდენტი და ოპოზიცია ჩქარობს კონსტიტუციის მესამე მოსმენამდე 3 თვეც აღარ რჩება. დიალოგის დასაწყებად პრეზიდენტმა 10 ივლისი დაასახელა და პოლიტიკურ მოთამაშეებს კონკრეტული წინადადებების განხილვის დროულად დაწყებისკენ მოუწოდა. საჭიროა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები, უახლოეს ხანებში ალბათ ორშაბათს იქნებ უკვე გავმართოთ შეხვედრა, დავიწყოთ დისკუსია და ჩამოვყალიბდეთ იმ საკითხთა ნუსხაზე, რომელთა შესახებაც არის მზაობა კონსენსუსთან დაკავშირებით, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს უკვე ყველა ვაცხადებთ იმას, რომ კონსენსუსის გარეშე მიღებული კონსტიტუცია არ იქნება მაღალი ლეგიტიმაციის მქონე. წინადადება ყველა პარტიას ეხება, მათ შორის მმართველ გუნდსაც. თუმცა კონკრეტულ შემოთავაზებაზე ქართულ ოცნებას ზუსტი პასუხი არ აქვს. ცოტა უცნაურია, როდესაც ყველა ნებისმიერ შეთავაზების ფორმატზე, მაგალითად იგივე პარლამენტის თავმჯდომარემ შესთავაზა, პრეზიდენტს ღია ეთერში ესაუბრათ კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით, ნებისმიერ შეთავაზებებზე პრაქტიკულად ის უარს აბომს, ხოლო შემდეგ უკვე იწყებს ისევ თავის მხრივ საუბარს იმაზე, რომ საჭიროა დიალოგი და ასე შემდეგ, ანუ ერთის მხრივ თითქოს ამბობს, რომ დიალოგი საჭიროა, მეორეს მხრივ არასდროს არ ღებულობს მონაწილეობას მსგავსი ტიპის ფორმატებში. ამიტომ ეს როგორც მინიმუმ ცოტათი უცნაურად გამოიყურება. ოპოზიცია შეთავაზებას იღებს, დაანონსებულ დიალოგამდე კი დროს არ კარგავს და საერთო კომპრომისულ წინადადებებზე შეჯერებისთვის შიდა კონსულტაციებს მართავს. საარჩევნო სისტემა, ბარიერი, ბლოკები და პრეზიდენტის არჩევის წესი. ეს არის საკითხები, რომელიც ოპოზიციისთვის მნიშვნელოვანია, თუმცა კონსენსუსის ძიებაში შესაძლოა რომელიმე დათმოს. სანამ ყურები არ აუწიეს ვენეციაში და ევროსაბჭოში ძალიან მტკივნეულად, მანამდე მაგ გონს არ მოეგრენ. ეხლა გვეუბნებიან, რომ მზათავართ სალაპარაკოთ. კი ბატონო, გითხრან სად, როდის, რა ფორმატში მივალთ და ჩვენ ჩვენსაც ვეტყვით და იმედია ეს იქნება შეხვედრა იმისათვის, რომ შედეგამდე მივიდეთ და შედეგს მივახციოთ და არა იმისათვის, რომ უბრალოდ ხელისუფლებამ თქვას, რომ აი მე შევეცადე, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა. პირველ რიგში მმართველი ძალა უნდა ჩამოყალიბდეს, რომ ისევ განაგრძობს სპექტაკლს, თუ მათი მხრიდან არის რეალური პოლიტიკური ნება, შეიცვალოს სიტუაცია და გაუმჯობესდეს კონსტიტუცია, გააკეთონ ის, რასაც ქართულ ხალხს დაპირდნენ, უფრო კონკრეტულად. ეს არის პროპორციული სისტემა არჩევნების და არაშერეული და ეს არის პრეზიდენტის არჩევეთობის პირდაპირი წესის ძალაში დატოვება. დიალოგისთვის მზადყოფნას ისევ ყველა მხარე ადასტურებს. პრეზიდენტმა კონსულტაციების თარიღი უკვე დაასახელა. ოპოზიციის დასტური არის. ქართული ოცნების პასუხი კი ჯერ არ ჩანს. საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი ლევან კობერიძე გვერდება. საღამოშვიდობისა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში, ბატონ ლევან. რატომ გეჩვენებათ? საღამოშვიდობისა, მოგესალმებით. რატომ გეჩვენებათ პრეზიდენტის ადმინისტრაციის როლი უცნაურად საკონსტიტუციო
ცვლილებებზე კონსენსუსის ძიების პროცესში? პირველი დავიწყოთ იმით, რომ მთლიან პროცესს თუ გადავავლებთ თვალს საკონსტიტუციო რეფორმის, უცნაური არის სწორედ ის, რომ აბსოლუტური ღიაობის პირობებში პრეზიდენტის მიმართ, ისევე როგორც მისი წარმომადგენლების მიმართ, მთელი 4 თვის განმავლობაში მუშაობდა საკონსტიტუციო კომისია და აბსოლუტურად ღია იყო ყველა კარი და მათ არ გამოუხატავთ სურვილი, ფეხიც კი არ შემოუდგიათ ამ კომისიაში, თუნდაც ერთ სამუშაო შეხვედრაზე იმისათვის, რომ რაღაც კონსენსუსის დასაწყისი ყოფილიყო მათი მხრიდან ყოველ შემთხვევაში სწორედ ეს. გამუდმებული პრეზიდენტის მხრიდან გამუდმებული თემის აპელირებით, რომ საჭიროა დიალოგი და საჭიროა კონსენსუსი, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მუდმივად არ ჩართულობა შეთავაზებულ ფორმატებში ბადებს საფუძვლიან ეჭვს, რომ ერთის მხრივ ალბათ ან პრეზიდენტს უნდა აჩვენოს, რომ მხოლოდ მის მიერ დათქმულ დროს და ადგილას შეიძლება ალბათ ესე აქვს წარმოდგენილი, რომ რაიმე კონსენსუსი შედგეს საზოგადოებაში, რაც ალბათ ნამდვილად არ არის ესე ხა ორშაბათს 10 საათზე დაბარება, ასე ვთქვათ, მთელი პოლიტიკური სპექტრის, ეხა მე მგონი ექიმთან ვიზიტზე არავინ არ იმყოფება, ხო? შესაბამისად, მთელი ამ დროის განმავლობაში მას ჰქონდა შესაძლებლობა ჩართული ყოფილიყო გამოეთქვა თავისი აზრი და ასე შემდეგ. ერთის მხრივ ან მას უნდა ჩვენება, მე მგონი, რომ მის გარეშე არაფერი არ გამოდის, ან მეორეს მხრივ პირიქით იქნება ისეთი სურათი, თითქოს დისკრედიტაცია მიმდინარეობს მიღებული საკონსტიტუციო რეფორმის. ის რო იყოს ეხლა ეთერში, მე დიდი სიამოვნებით დაუსვამდი ორ კითხვას. ერთ კითხვას დაუსვამდი, რომ კონკრეტ მას და ფიქრია ჭიხრაძესაც, რომელიც დღეს განცხადებით გამოვიდა, დაუსვამდი იმ კითხვას, რომ ის საკონსტიტუციო პაკეტი, რომელიც არის წარმოდგენილი დღეს, არის თუ არა იმაზე უკეთესი, ვიდრე თუ დღეს ჩვენ გვაქვს კონსტიტუცია, ეს ერთი. ეს არის მთავარი კითხვა ალბათ, რაზეც პირველ რიგში უნდა თქვას პრეზიდენტმა თავისი მოსაზრება, რაც შეეხება ფორმას და ფორმატს. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ პრეზიდენტის პოზიცია ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ოპოზიციის, გარკვეული ნაწილის ლიდერის პოზიციად გვევლინება და მე ამ შემთხვევაში არასამთავრობო სექტორიც გამოხატავს ბატონ ლევან კრიტიკას და პოზიციას. კი, პირდაპირ მიჩნდება მოსაზრება, რომ შორეულ გეგმებში ხომ არა აქვს პრეზიდენტს პოლიტიკური პარტიის მომავალში ლიდერობის ამბიცია ან ფუნქციის შეთავსება ხომ არ უნდა თავის საპრეზიდენტო ვადის დასრულების შემთხვევაში, კარგი იქნება თუ ამაზეც გვეტყვის თავის მოსაზრებას, თავის პოლიტიკური კარიერის გაგრძელებას როგორ უყურებს იგი 2018 წლის შემდეგ, ალბათ ალბათ ბევრ კითხვას გაეცემოდა, მე ამ კითხვას დაუსვამდი და ალბათ ბევრ კითხვას გაეცემოდა პასუხი ასეთ შემთხვევაში. ხოლო რაც შეეხება თანხმობის ნაწილს, კონსენსუსის ნაწილს, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გუნდის მხრიდან ყოველთვის იყო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დაადასტურა კიდევაც პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ მზად ვართ დიალოგის გაგრძელებაზე. კი ბატონო, თუმცა რა საკითხებზე წარმოგიდგენიათ ბატონ ლევან დიალოგი? ამიტომ და ვისთან წარმოგიდგენიათ თქვენ ბრძანებთ, რომ პრეზიდენტის შეთავაზების შესახებ ცალსახაა თქვენი პასუხი და თქვენ მართველი გუნდს წარმოადგენთ, მას ვისთან შეგიძლიათ მოლაპარაკებათა მაგიდასთან დასხდეთ და რა საკითხებზე შეიძლება ისაუბროთ? ვინაიდან არის პრინციპული საკითხები თქვენის მხრიდანაც დაყენებული, რასაც არ გადახედავთ და თავის მხრივ ოპოზიციას პრინციპულ საკითხებს შორის ასახელებს პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევას და ასევე პროპორციულ სისტემაზე გადასვლის თარიღს. კი ბატონო, საკონსტიტუციო რეფორმას რაც შეეხება, ეს არის პირველ რიგში პოლიტიკური პარტიების კონსენსუსის, მსჯელობის და დიალოგის საკითხი, რომლის დროსაც, რა თქმა უნდა, პრეზიდენტს შეუძლია თავის მოსაზრება გამოთქვას, არასამთავრობო სექტორს შეუძლია ბუნებრივია, რომ დააფიქსიროს თავის მოსაზრება, ცალკეულ ექსპერტებს ბუნებრივია, მაგრამ პირველ რიგში ეს არის პოლიტიკურ პარტიებს შორის მიმდინარე პროცესი. შესაბამისად, ბუნებრივია, რომ ჩვენ მზად ვართ პოლიტიკურ პარტიებთან დიალოგისათვის, ყოველთვის ვიყავით კიდევაც მზად და სიმართლე გითხრათ, მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მაინც მივაღწევთ გარკვეული შეთანხმებას, მოვისმენთ კიდევ ერთხელ რეკომენდაციებს, კიდევ ერთხელ გავივლით ამ თემას და დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად შედგება საბოლოოდ თანხმობა ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. რა შეიძლება დათმოს მმართველმა გუნდმა?
იცით რა, ეს დამოკიდებული არის პირველ რიგში კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია ამ შეხვედრების დროს ჩვენ ვიმსჯელოთ რა არის ოპოზიციის პუნქტები, მოთხოვნები ან სურვილები ასეთ შემთხვევაში. ჩვენის მხრივ მინდა გითხრათ, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა 2020 წელს და ასევე პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევის საკითხი. ასე ამბობს ოპოზიცია. საკონსტიტუციო, კი, აი მას დავასრულებ თუ შეიძლება რომ მინდა რომ მაინც კაფიოდ გაუსვა. ხაზი ჩვენ ხალხთან, ჩვენ აურჩეველთან საუბრის და დიალოგის პრობლემა არასდროს არ ქონია და არ გვაქვს. ზუსტად ვიცით, ეს მანდატები რანდობით გვაქვს, საკმაოდ მაღალი დობით მონიჭებული და შესაბამისად ჩვენ რომ დგამთ ამ ნაბიჯებს, ბუნებრივია რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ხალხის განწყობები. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებთან დიალოგს, ძალიან მნიშვნელოვანია რომ პოლიტიკური დისკუსია არ იყოს, როგორც ეს ხდებოდა წინა ხელისუფლებების განმავლობაში პოლიტიკური პარტიებისაგან, პოლიტიკური ცუდი გაგებით ვაჭრობასთან დაკავშირებული. ეს არის ჩვენთვის მიუღებელი. პოლიტიკური დიალოგი უნდა იყოს, პოლიტიკური დიალოგი პირველ რიგში უნდა იყოს კაფიო პოზიციებიდან გამომდინარე, უნდა იყოს ხედვიდან გამომდინარე. პასუხისგებლობა მინდა გითხრათ, რომ ორივე მხარეს გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკური ძალების, როგორც მმართველ, ისე ოპოზიციასაც, როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციას. შესაბამისად, თუ კი ჩვენ გვინდა რომ თანხმობამდე მივიდეთ, განწყობა უნდა იყოს პირველ რიგში ის რომ მოდით, მოწოდება კი არ უნდა იყოს უბრალოდ რომ მოდით მოვილაპარაკოთ, არამედ განწყობა უნდა იყოს პირველ რიგში, მზაობა უნდა იყოს. მათი მხრიდან შემოთავაზების შემთხვევაში უნდა იყოს კაფიო ხედვა. მოკლედ, არ შედგება ორშაბათს შეხვედრა და არ შედგება პრეზიდენტის ჩართულობით ეს პროცესი. მე როგორც დავასკვენი თქვენი საუბრიდან გამომდინარე. მე მინდა გითხრათ და დაგარწმუნოთ იმაში, რომ თუ კი ვინმეს წარმოუდგენია პროცესი შემდეგგვარად, რომ ეხლა პოლიტიკური დიალოგის პროცესი არის გაყინული და პრეზიდენტის რატომაც ორშაბათის მოგვიწოდეს, რომ შაბათ-კვირას ისვენებენ ეთყობა და ორშაბათიდან დაიწყოს სამუშაო პროცესი, ესე ნამდვილად არ არის. პოლიტიკური პროცესები, პოლიტიკური დიალოგი ამ წუთასაც მიმდინარეობს და ეს პროცესი არის თანამიმდევრული პროცესი. შესაბამისად, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ თუნდაც აი ეს დიალოგი, რომელიც თქვენთან ეთერში მიმდინარეობს, ჩვენი წარმომადგენლების მხრიდან იქნება თუ ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, ესეც კი არის ამ დიალოგის ნაწილი და შესაბამისად თითქოს და ვიღაცა გაყინული წერტილისგან ძრავს კონსენსუსის პროცესს, თუ ესე უნდა წარმოაჩინოს, ეს უბრალოდ საკუთარ კალაჩიკულების დაგროვების მცდელობას გავს საერთო ინტერესების საზიანოდ. ამას არავის არ მოუწოდებდი და პროცესი აუცილებლად გაგრძელდება და აუცილებლად იქნება მიღებული საბოლოო პოზიტიური შედეგი. ერთი კითხვა და დაგემშვიდობებით. კი ბატონო. ოკუპაციას რაც ეხება და იმას რაც ბერშვედში მოხდა. როგორ ფიქრობთ, რა არის ამ შემთხვევაში, რა უნდა მოიმოქმედოს ხელისუფლებამ? უშიშროების საბჭოს ხდომა არის ამ შემთხვევაში სათანადო პასუხი? კი ბატონო, უშიშროების საბჭოს ხდომის პრეროგატივაა ოკუპაციაზე მსჯელობა თუ საკმარისია საპარლამენტო რეზოლუციის მიღება ასეთ შემთხვევაში? ასეთ შემთხვევაში მე ვიტყოდი შემდეგს, რომ პრეზიდენტი და მისი ადმინისტრაცია და მისი ცალკეული, ასე ვთქვათ, ერთეულები საკმაოდ ხშირად სამწუხაროდ აყენებენ ისეთ საკითხებს ამჟელოდ თავის მხარეს, რომელიც არ არის მათი კომპეტენცია. ძალიან კარგად უნდა გავიაზროთ ყველამ ჩვენ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს სისტემა, რომ ყველა შეუძლია თითქოს ყველაფერ თემაზე, მოდით ესე ვთქვათ, კომპეტენტური საუბარი და განხილვის დაწყება. ოკუპაციაზე მსჯელობა არ არის პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრეროგატივა? ყველა შეუძლია, რა თქმა უნდა, მსჯელობა ამ საკითხზე და თავისი აზრის გამოთქმა, მაგრამ ეს ყველაფერი მათ შორის ჩვეულებრივ მოქალაქეებს, აი გამლელ მოქალაქეებსაც ბუნებრივია და ეს არის ჩვეულებრივი დემოკრატიული პროცესი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოება და ხალხი არ შევიყვანოთ შეცდომაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ოკუპაცია და ოკუპაციის თემა ალბათ და დამერწმუნებით ამაში, რომ ამ ხელისუფლებაზე უფრო მეტად არ ამგონია, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციას აწუხებდეს ეხლა და ანერვიულებდეს, მაშინ როდესაც ჩვენ ვართ სწორედ პასუხისგებელი ქვეყანაში მიმდინარე ყველა პროცესზე და არა პრეზიდენტის ადმინისტრაცია. ასე რომ ყველამ თავისი ადგილი ალბათ ალბათ ესე ცალ-ცალკე დაყოფა არ იქნება ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, სწორად, აბსოლუტურად გეთახვევი და ამას ვჯელობ. უბრალოდ ყველას თავისი ადგილი აქვს ამ ყველაფერში. იმიტომ არის სახელმწიფო შტოები განაწილებული, მაშინ ყველა ერთად ვიქნებოდით მართლობაში და ყველა ერთად ერთმაგიდასთან. მოკლედ, თუ ჩაინიშნება უშიშროების საბჭოს ხდომა, სახელმწიფო გუნდი არ მივა, როგორც მივხვდი?
არა, მე ამ გადაწყვეტილებაზე ვერ გესაუბრებით, ეს არ არის ჩემი კომპეტენციის სფერო, მე თვითონ თემაზე მოგახსენეთ ჩემი აზრი. დიდი მადლობა, რომ პასუხობდით მაესტროს კითხვებს. ლევან კობერიძე იყო მაესტროს სტუმარი. ცოტა ხნის წინ დასრულდა მორიგი შეხვედრა პრაღაში, ორი დიპლომატი ერთმანეთს ესაუბრა, წინ ამ შეხვედრას კიდევ ერთი ინციდენტი უძღოდა საოკუპაციო ზოლთან, ეგრეთ წოდებულმა მესაზღვრეებმა ახალი ბანერი აღმართეს სოფელ ბერშუეთთან და შედეგად 10 ჰექტარი მიწის ნაკვეთი მიიტაცეს. ზურაბ აბაშიძე გვერდება ჩეხეთიდან. საღამშვიდობისა ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ ზურაბ, უპირველესად შეხვედრამდე, გრეგორი კარასინთან შეხვედრამდე თქვენ ბრძანეთ, რომ აუცილებლად ეტყოდით მას კატეგორიულად, რომ ის რაც ხდება და მოხდა რამდენიმე დღის წინაც არის მიუღებელი. რა დრო დაეთმო თქვენი შეხვედრისა ბერშუეთის საკითხს და როგორი იყო მისი პოზიცია? იცით, ჩვენ დაახლოებით 2-3 საათი ვისაუბრეთ, ეხლა მე დრო არ დამინიშნავს იქ რამდენი ვისაუბრეთ ამ თემაზე. მე თავიდან მინდა გარკვევით შევახსენო ტელემაყურებელს, რომ ჩვენი დღის წესრიგი, ჩვენი მანდატი აქ პრაღაში არ ითვალისწინებს დეტალურად იმ საკითხების განხილვას, რომლებიც განიხილება ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ფორმატში. იქ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან, იქ ჩვენი პარტნიორები არიან და ჩვენივე ინტერესია, რომ ასეთი საკითხების არსებითი განხილვა ჟენევაში ხდებოდეს და არა პრაღაში, მაგრამ მე ყოველთვის ასეთ შემთხვევებში ვამბობ ხოლმე, რომ ვერანაირად ვერ აუვლით გვერდს იმას, რაც ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საოკუპაციო ხაზზე. კი ბატონო, და რა პოზიცია გამოხატა გრეგორი კარასინმა? გასაგებია, რომ თქვენ ამ საკითხს აუცილებლად დასვამთ. ჩვენი მხრიდან ეს ამჯერადაც ხაზგასმით იქნა აღნიშნული, რომ ის რაც ხდება, ის რაც მოხდა, ზოგადად აი ასეთი ძალიან შემაშფოთებელი ფაქტები არა მარტო საერთაშორისო სამართლის, არა მარტო ასე ვთქვათ, რაღაც ნორმების დარღვევა, არამედ ელემენტარული ადამიანური, ასე ვთქვათ, საქციელისთვის არ არის მისაღები და ეს ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნის, რისკებს უქმნის, არა მარტო საქართველოში ვითარებას, არამედ ზოგადად რეგიონულ უსაფრთხოებას. ამის შესახებ მე მქონდა საუბარი, ხაზგასმით, აქცენტირებულად. მათი პასუხი ასეთ შემთხვევებში ადრეს ყოფილა ასეთი შემთხვევები. გახლავთ ის, რომ ამისათვის არის ჟენევა, ამისათვის არის ჟენევის ფორმატის ფარგლებში შექმნილი სპეციალური მექანიზმები, სადაც სპეციალისტებმა წარმომადგენლებმა უნდა ისაუბრონ აი ამ საკითხზე ზოგადად. ჩვენ როგორც მოვისმინეთ, ბატონ ზურაბ. ხშირად მეკითხებიან ხოლმე, რატომ ემთხვევა ასეთი შემთხვევები მაინდა-მაინც თქვენ შეხვედრებს. ახლა რაც შეეხება აი ამ ბოლო ფაქტს, უსიამოვნო ფაქტს, აი ბერშუეთში ამ ეგრეთ წოდებული ბანერის აღმართვას, როგორც ევროკავშირის მონიტორთა მისიამ დააფიქსირა, ეს მოხდა 19 ივნისს. 19 ივნისს, ანუ სადღაც 20 დღის ადრე, ასე რომ ამ შემთხვევაში ეს ფაქტი მაინდა-მაინც ასე ვთქვათ. თუმცა არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში ეს იყოს მნიშვნელობა არ აქვს ახლა. 20 დღით ადრე მოხდებოდა ეს თუ 5 დღით ადრე, ამას არავითარი შემთხვევა არ აქვს, მაგრამ ასე ვთქვათ, რათა ფაქტობრივი რაღაც სტომილება არ იყოს, ეს დაფიქსირდა 19 ივნისს. ამიტომ ესეც ჰქონდა სათქმელი, რომ ასე ვთქვათ, შეცდომაში რომ არ შევიყვანოთ ჩვენი მსმენელი, ესეც მაინც რომ კარგით, როგორც მოვისმინეთ გრეგორი კარასინისაგან შეხვედრის შემდეგ, მან თქვა, რომ თითქოს სხვა ცდილობდეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის დაძაბვას. ვინ იგულისხმა, მან გარკვეული ძალები ასეთი რამ თქვა? ვინ იგულისხმა, ხომ არ მოგისმენთ ამის შესახებ მისი მოსაზრება? ანუ ის ფიქრობს, რომ ვიღაც სხვა არის დაინტერესებული რუსეთს. ალბათ ჟურნალისტები იყვნენ იქ და ჯობდა იმათ ეკითხათ. აქვთ მათ ასეთი განცდა, რომ ვიღაც ხელს უხშლის და რომ ეკითხათ, კარგი იქნებოდა ჟურნალისტებს მიყავთ ხედველობაში.
საქართველოში მსჯელობენ ეს საკითხი მცოცავი ოკუპაციის თემა უშიშროების საბჭოს ფორმატში უნდა განიხილონ თუ არ. და ჩვენ დღეს საბჭოს მდივნისგან მოვისმინეთ ასეთი პოზიცია, რომ როდესაც ასეთი ნაბიჯები შემხოდრი არ ჩანს, პოლიტიკის გადახედვის საჭიროება შეიძლება დადგეს დღის წესრიგში. მე თქვენ კითხეთ რამდენიმე დღის უკან და თქვენ ბრძანეთ, რომ თუ რაიმე არასწორად კეთდება, ამას დრო გამოაჩენს. დღეს პრაღადან როგორ ჩანს არის საჭიროება გადავხედოთ რუსეთთან ურთიერთობას. ეხლა მე ბუნებრივი ვერ გავაკეთებ კომენტარს უშიშროების საბჭო უნდა მოიწვიონ, არ უნდა მოიწვიონ ხეში. არა, მე გეკითხებით რუსეთთან ურთიერთობის რა შეეხება ჩვენს პოლიტიკას, ჩვენს ნაბიჯებს, იმას ჩვენ რასაც ვაკეთებთ აქ პრაღაში, რასაც ვაკეთებთ ჟენევაში, ზოგადად რა ნაბიჯებსაც საქართველოს დგანს, ამის შესახებ ჩვენ 5 და 6 ივლისს, ანუ 2 დღის წინ, ძალიან საგნობრივი დეტალური მსჯელობა ჰქონდა ევროკავშირის სხვადასხვა სამსახურების ხელმძღვანელებთან, შეხვედრა ჰქონდა პოლიტიკური კომიტეტის 28 წევრთან 28 ევროკავშირის წევრი ქვეყნის ელჩთან. ჩვენ იქ რამდენ დიდხანს ვისაუბრეთ, ყველაფერზე იყო შეკითხვები, იყო პასუხები. მათი პოზიცია ასეთია, რომ საქართველოს მაქსიმალურად ცდილობს, რომ აი ამ რთულ ვითარებაში გადადგას სწორი ნაბიჯები, რომ ჩვენ ეს გზა უნდა გავაგრძელოთ, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ავყვეთ პროვოკაციებს. იყო მათი მხრიდან სრული მხარდაჭერა. აი ამ 28 ელჩიდან მოვისმინეთ ჩვენ იმის თაობაზეც, რომ გააგრძელეთ აუცილებლად თქვენი ძალისხმევა ჟენევაში, გააგრძელეთ კომუნიკაცია, შეინარჩუნეთ რუსეთში. უამრავი პრობლემაა მსოფლიოში. უკრაინაში უმძიმესი ვითარება, ყოველდღე ხალხი იღუპება, სროლაა. დაიძაბა ახლა ვითარება ყარაბაღში, რთული ვითარება დნესტრისპირეთში, ახლო აღმოსავლეთში იცით რა ხდება. ამიტომ თქვენ წარმოიდგენთ, რომ ასე ვთქვათ, აი მხოლოდ საქართველოში ასეთი ვითარება, თქვენში ვითარება გაცილებით უფრო ნაკლებად დრამატულია ვიდრე სხვა ქვეყნებში. ამიტომ დასავლეთის ევროკავშირის რესურსებიც გარკვეულწილად შეზღუდულია. მათაც უჭირთ რუსეთთან ურთიერთობა. ყველა ქვეყანას აქვს რაღაც პრობლემა ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსაც მოგეხსენებათ, რაღაცნაირი ურთიერთობები აქვს რუსეთთან. ამიტომ ჩვენ ამას ისე არ უნდა შევხედოთ, რომ აი ჩვენ რაღაცა ვერ მოახერხეთ რუსეთთან და ყველა სხვა მოახერხა. აი ვინ მოახერხა, ჩამოვთვალოთ და იმათგან ავიღოთ მაგალითი. ძალიან გვაგვიჭირდება ასეთი მაგალითის პოვნა. მე ერთ-ორ სიტყვას მოგახსენებ ჩვენი დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე, რომლებიც აქ განვიხილეთ და მე წამოსვლამდე ვამბობდი, რომ ერთ-ერთი ცენტრალური თემა იქნება 2011 წელს ხელმოწერილი შეთანხმების განხილვა საბაჟო მონიტორინგის შესახებ. ჩვენ აქ დავადასტურეთ ჩვენი მზაობა, რომ დავიწყოთ ამ შეთანხმების იმპლემენტაცია, განხორციელება და მივიღეთ ასეთი პასუხი, რომ რუსეთის მხარეც მზად არის იმისათვის, რათა ხელი მოეწეროს შესაბამის კონტრაქტებს შვეიცარიულ კომპანიასთან. მზად ვართ ჩვენ, მათი მხრიდანაც ითქვა, რომ შვეიცარიელებთან ერთად განსაზღვროთ ვადები, როდის მოეწერება ამ კონტრაქტებს ხელი და ავამოქმედოთ უკვე ამის შემდეგ შეთანხმება. მე ვფიქრობ, რომ ეს წინ გადადგმული ნაბიჯია. კი ბატონო, დიდი მადლობა. ზურაბ აბაშიძე გვერდებოდა პრაღადან. ჩვენ ვისაუბრობდით კარასინი აბაშიძის მორიგი შეხვედრის შედეგებზე. და სწორედ ამ თემატიკას გავაგრძელებთ, არის თუ არა მცოცავი ოკუპაცია უშიშროების საბჭოს ფორმატში განსახილველი საკითხი. მმართველი გუნდი აქაც ფიქრობს, რომ პრეზიდენტის სათათბირო ორგანო არაფერს შუაშია, მაგრამ საბჭოს მდივანმა მიმართვის ავტორ არასამთავრობო ორგანიზაციებს დღეს მაინც მოусმინა. ამავდროულად განიხილება საპარლამენტო რეზოლუციის მიღების პერსპექტივაც იმის რკვევისას, ვისი საქმეა ოკუპაციაზე საუბარი, მოსკოვი კითხვას სვამს, როგორც ვნახეთ, რა ხდება. გრეგორი კარასინმა გარკვევით თქვა, რომ საქართველოსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს შორის უნდა იყოს საზღვარი და ამას აკეთებენ სამხრეთ ოსეთის, დე ფაქტო სამხრეთ ოსეთის წარმომადგენლები. ქეთი ხიდიშელი გვერდება, რომელიც დღეს უშიშროების საბჭოს მდივანთან შეხვედრას ესწრებოდა. ქეთი, გისმენთ?
ხატია სანამ საქართველოში ჯერ ისევ ერთმანეთის უფლება-მოსილებებს არკვევენ, სოფელ ბერშვეთში ეგრეთ წოდებული საზღვარი 600 მეტრით ისევ გადმოწეულია და ადგილობრივი მოსახლეობა ისევ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ელის. მომხდართან დაკავშირებით საქმის კურსია საერთაშორისო საზოგადოება. დღეს ქართულმა მხარემ მიმართა გაეროს უშიშროების საბჭოსა და გენერალურ ასამბლეას, თუმცა მესამე სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს აქტივობა საკმარისი არ არის და უნდა მოხდეს მთლიანი სტრატეგიის გადახედვა, რომელიც საქართველოს აქვს კრემლის პოლიტიკის წინააღმდეგ. ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი კი უნდა იყოს ის, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მოხდეს უშიშროების საბჭოს ჩანიშვნა, როგორც ხედავთ, პრეზიდენტი ისევ არჩევანის წინაშეა, ის ან შეასრულებს მესამე სექტორის სურვილს და უშიშროების საბჭოს ხდომას მოიწევს, ან დაემორჩილება ქართულ ოცნებას, რომელიც ფიქრობს, რომ ოკუპაციაზე საუბარი არ არის აღნიშნული ორგანოს პრეროგატივა. უშიშროების საბჭო არ არის ის ადგილი, რომელიც გავს საკითხებს განიხილავს. ვინ უნდა ილაპარაკოს ოკუპაციაზე? ქართული ოცნება ამბობს, რომ პრეზიდენტმა არა. მმართველი გუნდი ისევ უფლება-მოსილებებს ანაწილებს. პრეზიდენტი კი ფიქრობს, მოიწვიოს თუ არა უშიშროების საბჭოს ხდომა, რომლის დღის წესრიგშიც მთავარი საკითხი რუსული ოკუპაცია იქნება. სამწუხარო, როდესაც ზოგიერთი პოლიტიკოსი აკეთებს განცხადებას, რომ 1 მეტრი იქით-აქეთ არ აუშავს, რომ თურმე ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა არ არის უშიშროების საბჭოს საქმე და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჰიბრიდულ ომზე, ზუსტად ეს არის ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რუსეთის ფედერაციის მთავარი მიზანი. სანამ ქართულ პოლიტიკაში დიდი გადანაწილება დასრულდება, სოფელ ბერშვეთში საოკუპაციო ხაზზე ბანერი რუსულ-ოსური წარწერით ისევ დგას უკვე მეოთხე დღეა. სწორედ ამიტომ მესამე სექტორი საკითხის უშიშროების საბჭოს ფორმატში განხილვას კატეგორიულად ითხოვს. გადაიხედოს ქვეყნის სტრატეგია და შემუშავდეს ანტიანექსიური ერთიანი მიდგომა. რეკომენდაციები დღეს უშიშროების საბჭოს მდივანს გააცნეს. საქართველოს სამწუხაროდ დღემდე არ გააჩნია ანტიანექსიური სტრატეგია და შესაბამისად ჩვენი მიზანია რომ ამგვარი ანტიანექსიური სტრატეგიის ჩამოყალიბებას ხელი შეუწყოთ. ბევრი კომპანია არსებობს რუსული, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ახორციელებენ საქმიანობას, ჩადიან ადამიანები, მათ შორის პოლიტიკური ფიგურები რუსეთიდან, რომლებიც არღვევენ, უხეშად არღვევენ საქართველოს კანონმდებლობას ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, სწორედ ამის თაობაზე უნდა იყოს სრულად ინფორმირებული ჩვენი დასავლელი მეგობრები. ამ მოთხოვნას ქართულმა ოცნებამ პოლიტიკური манипуляცია უწოდა. მმართველი გუნდი ამბობს, რომ ოკუპაციის საკითხი პარლამენტის დღის წესრიგში უკვე დგას, რაც რეზოლუციის დამტკიცებას გულისხმობს. დოკუმენტის შინაარსი და საკითხის განხილვის თარიღი უცნობია. გარკვეული დრაფტის მომზადებულია, უკვე გარკვეული პერიოდია, კონსულტაცია მიმდინარეობს და ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში და ყველაზე კონკრეტულ მომენტში ეს საკითხი წამოიწევა და ჩვენ ვეცდებით რომ შევაჯეროთ ეს ოპოზიციურ პარტიებთან. წავა თუ არა პრეზიდენტი ისევ ქართული ოცნების წინააღმდეგ მარგველაშვილი გადაწყვეტილებას რამდენიმე დღეში მიიღებს. თუ სხდომა ჩაინიშნა დღის წესრიგში დადგება საკითხი, მივა თუ არა ირაკლი კობახიძე უშიშროების საბჭოს სხდომაზე, რომელიც ფიქრობს, რომ ოკუპაციაზე საუბარი ამ ორგანოს პრეროგატივა არ არის. სწორედ უშიშროების საბჭოს წარმომადგენელთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. ვანო მაჭოვარიანის მივესალმები საღამოშტობისა. მადლობა რომ გვესტუმრეთ, ბატონო. საღამოშტობის. მოკლედ პრეზიდენტის სათათბირო ორგანოს განსახილველ საკითხად არ მიიჩნევს პარლამენტის მეთაური ყოველ შემთხვევაში ოკუპაციის საკითხს. საპარლამენტო რეზოლუცია საკმარისია ამ შემთხვევაში? მე არ მგონია რომ თვითონ შეეროდეთ რომ საპარლამენტო რეზოლუცია საკმარისია, იმიტომ რომ სიტუაცია საკმაოდ სერიოზულია. თვითონ ეს არ არის პირველი შემთხვევა, შარშანაც ჰქონდა ზუსტად იგივე და არა ერთი წელი და არა ერთი ბანერი ვნახეთ, ეს არ არის სარეკლამო ბანერი, ეს არის ძალიან კონკრეტული ბანერი, რომელიც მიუნიშნებს იმ ოკუპაციას, იმ გამყოფ ზოლს, რომელიც არსებობს და ეს ოკუპაცია არის გამყარებული სამხედრო ძალით. ძალიან კონკრეტული მილიტარიზაცია მიმდინარეობს რეგიონების, არის ანექსიური პოლიტიკა რუსეთის. ჩვენი მოქალაქეები, იქ ცხოვრები არიან სერიოზული საფრთხის წინაშე და დღეს ალბათ ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია ძალიან კონკრეტული კითხვა დასვას. 400 მეტრი ცენტრალურ ავტომაგისტრალიდან ხო არ იქნება ის შემდეგი ნაბიჯი, რომელიც მიუახლოვდება უფრო მაგისტრალს. რა საფრთხეები არის, ეს არის მხოლოდ პოლიტიკური საფრთხეები, ჰუმანიტარული თუ სამხედრო უსაფრთხოების თვალსაზრისით. სწორედ ამაზე არის მიმართული უშიშროების საბჭო, მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ უშიშროების საბჭო არის სწორედ ის ორგანო სათათბირო, სადაც მთავრობის პოლიტიკური ხელმძღვანელები, რომელთაც ეხება ქვეყნის თავდაცვა, საგარეო პოლიტიკა, უსაფრთხოები, თათბირობენ პრეზიდენტთან ერთად, სახელმწიფო მეთაურთან თუ რა მდგომარეობა არის და საერთოდ რაზეც საუბრობდა ბატონი კობახიძე, უბრალოდ როგორც ჩანს მას არ აინტერესებს ან უბრალოდ არ ესმის
უშიშროების საბჭოს ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის თავდაცვის კანონი. მესამე მუხლი პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ ვალდებულია სამხედრო საფრთხეების პროგნოზირება, შეფასება და შემდგომ შესაბამისი რეაგირება და ადეკვატური ზომების მიღება. თუ ჩვენ ახლა უბრალოდ თავს მოვიტყუებთ, რომ რუსული ბანერი არის მხოლოდ ჰუმანიტარული ბანერი და მას არ მოყვება ეგრეთ წოდებული სამხედრო უსაფრთხოების საფრთხეები, ზუსტად ამაზე მოუწოდებთ ჩვენ რომ ვიფიქრონ და ელემენტარულად უშიშროების საბჭო გადააყოლებენ ამას რაც პოლიტიკურ და კონსტიტუციურ კინკლაობაში და ესე ვთქვათ აი ამ შაირობას უბრალოდ ფიქრობ რომ საზოგადოებისთვის უფრო გასაგები იქნება რომ თათბირი იმის შესახებ რომ რა საფრთხეების წინაშეა ქვეყანა შემდგომი რუსეთის აი ესეთი ნაბიჯებიდან მთავრობამ მეტი ესე ვთქვათ დარწმუნებით უთხრას თუ რას აკეთებს და რამდენად საკმარისია ის პოლიტიკა რომელიც ბოლო წლების განმავლობაში მიდის და ვთქვათ რომ ეგ არის კიდე რაღაცა რაც შეიძლება გაკეთდეს იმისთვის რომ ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად ევროკავშირი იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები ან ადგილზე მათ შორის ჩვენი შესაძლებლობებით შევაკავოთ და მაქსიმუმ ელემენტარულად ის მაინც შევძლოთ რომ თავიდან ავიცილოთ შემდგომი გართულებები იმ ზონაში რომელსაც საოკუპაციო ხაზი ქვია. თქვენ ვებრძანეთ აი ხომ არ შეიძლება რაიმე დამატებითი გავაკეთოთ. ჩვენ ამ კითხვას ვსვამთ მათ შორის ბატონ ზურასაც ვეკითხებოდით რომელიც გრეგორი კარასინს შეხვდა დღეს და მათი პოზიცია არის ასეთი ბატონი ზურაბი ამბობდა რომ ჩვენ შევხვდით ევროპარლამენტში მოკლედ ბრიუსელში საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრები ჰქონდა და ევროპელები გვირჩევენ რომ მიხევით იმ პოლიტიკას რომელიც გაქვთ არჩეული იმიტომ რომ საქართველო არ არის ერთადერთი რომელმაც რუსეთთან ვერ დაალაგა ურთიერთობები. დღეს ჩვენ მოვისმინეთ დავით რაქვიაშვილის განცხადება რომ ხომ არ უნდა გადაიხედოს რუსეთთან პოლიტიკა. ფიქრობთ რომ არის ამის უკვე დრო მოვიდა და რა შეიძლება შეიცვალოს? რაც მე მგონი მიხევით იმ პოლიტიკას არის უბრალოდ მე მგონი გამარტივება თემის იმიტომ რომ ჩვენ უშიშროების საბჭოს დივანთან ერთად ვიყავით ბალტიის ქვეყნებში, პოლონეთში, ცენტრალურ ევროპაში, მათაც კი გადახედეს იმ პოლიტიკას, რომელიც მიაჩნიათ, რომ სწორედ ჰიბრიდული რუსული ესეთი აგრესიის ფორმებით აუცილებელია იმისთვის, რომ ქვეყანა უფრო მეტად მზად იყოს და ეს გულისხმობს ერთიან სამთავრობო, ერთიან სახელმწიფოებრივ მიდგომას. რა თქმა უნდა, არსებობს მექანიზმები, ძალიან კონკრეტულად, როცა საუბრობს სამთავრობა პოტენციურ აგრესორზე, ეს პოტენციური აგრესორი მე მგონი მოსახლეობის 99%-მა იცის ვინ არის, ერჩება არ აინტერესებდეს და ის რომ ჩვენ ელემენტარულად გვჭირდება დავანახოთ რომ ჩვენ გვაქვს ერთიანი მიდგომა, არის რეაგირების მექანიზმები, უშიშროების საბჭო ზუსტად ამისთვის არის და რუსებს ძალიან კარგად ესმის რომ თუ სახელმწიფო საქართველოს მოქმედებს და მას აქვს ერთიანი პოლიტიკა, რა თქმა უნდა ეს გულისხმობს ასევე ერთიან კოორდინირებულ საგარეო პოლიტიკას, რა თქმა უნდა რუსებისთვის გასაგები არის ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის წითელი ხაზები, მათ არ უნდათ ახლა ძალიან რთულ მდგომარეობაში, როცა სირიაში, უკრაინაში არიან ძალიან ღრმად ჩაფულები და ფინანსურადაც არ მოილხენენ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადგილზე არის ევროკავშირის სამონიტორინგო მისია რომელიც შესაძლებელია ასევე აღეჭურვოს ქართულმა მხარემ უფრო მოითხოვოს მეტი შესაძლებლობები ტექნიკური თუ სხვა იმისთვის რომ სიურპრიზის სახით არ აღმოჩნდეს როგორც IOM-ისთვის ისე ქართული მხარესთვის რომ თურმე ბანერი რომელიც 400 მეტრში არის ავტობანთან უცბად აღმოჩნდა იქ რომელიც აღმოჩნდა რომ რაღაც პერიოდის წინ აღუმართავთ რუსებს. ამიტომ რა თქმა უნდა მექანიზმები და სწორედ ამისთვის არის უშიშროების საბჭო რომ ითათბირონ, ვისაუბროთ, მოხდეს ერთობლივი კოორდინაცია, რაც მთავრობა სამწუხაროდ როგორც ჩანს პრობლემა აქვს და უშიშროების საბჭო ეს არის კონსტიტუციური ორგანო, სახელმწიფო ინსტიტუტი. არ შეიძლება, როდესაც შენ კონსტიტუციონალიზმს ესე ვთქვათ, ზედმეტად საუბრობ, არსებული დღევანდელი სახელმწიფო კონსტიტუციური ორგანო არ გამოიყენოს ზუსტად იმ მდგომარეობაში, რომელიც ეხება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას, უსაფრთხოებას და ჩვენი ყველა მოქალაქის ელემენტარულად დარწმუნებას იმაში, რომ სახელმწიფო მუშაობს. პოლიტიკური კინკლაობა ახსენეთ თქვენ, ჩვენ მართველი გუნდის წარმომადგენელი გვესაუბრებოდა და მან თქვა, რომ ნებისმიერ როგორც გამლელს, ისე პრეზიდენტსაც შეუძლია კი ბატონო გამოხატოს მოსაზრება თუნდაც ოკუპაციასთან მიმართებაში, მაგრამ აუცილებელია გაიმიჯნოს კარგად უფლება-მოვალეობები. ან თქვენ ხედავთ აქ რაც პერსონასთან მიმართებაში პოზიციას თუ ზოგადად უშიშროების საბჭოს ფორმატი არის ძალიან ხშირად რაღაც მოწოდებებს ვისმენთ ადამიანებისგან, რომლებიც საერთოდ
ამდენად გათვისნობიერებულები არიან აი ამ სახელმწიფოებრივ პოლიტიკურ თემებში, რომლებიც ძალიან ახლები არიან, მე მეხობით ხვდები ვიზზე არის საუბარი. მე მგონი მეტი პატივისცემა გულისხმობს სწორედ ურთიერთქმედებას, თანამშრომლობას და მე არ მგონია რომ რაღაც საქართველოს საზოგადოებას აინტერესებდეს ის კინკლაობა, რომელსაც ცდილობს რომ მართველი გუნდი შეიყვანოს პრეზიდენტი და პრეზიდენტი უბრალოდ მე ვფიქრობ ცდილობს რომ მაქსიმალურად დაუბრუნდეს შინაარსობრივ თემებს ვიდრე ფორმებს ურთიერთობისა. აქ მნიშვნელოვანი შინაარსი არსებობს სახელმწიფო ინსტიტუტები, კონსტიტუციური ორგანო უშიშროების საბჭო, პრეზიდენტი, სახელმწიფო მეთაური, მთავარსარდალი, არსებობს აღმასრულებელი გუნდი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე და ალბათ საზოგადოება, ჩვენი მოსახლეობა ბოლოდინი არის სწორედ ის, რომ სახელმწიფო, რომელიც როგორც იქნა შედგა, გააგრძელებს უფრო ეფექტიან ფუნქციონირებას. ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, უფრო შედეგიანი იქნება ვიფიქროთ შინაარსზე და იმ პრობლემატიკაზე და რა შეიძლება გაკეთდეს და დანარჩენი ახლა ვის რა მინდა მოუწოდოს ვის უკვე ეგ ცალკე განხილვისდება. კარგი, ჩვენ მთავრობის ერთ-ერთი წარმომადგენლისგან მოვისმინეთ სოზარ სუბარი ბრძანებდა რომ ოკუპაცია არ არის ახალი თემა და ჩვენ არ უნდა აღვიქვათ ყოველი ახალი ბანერი რაღაც ახალ კი არის სიახლე, მაგრამ მოკლედ ეს არ დაწყებულა დღეს, ასე ვთქვათ. ეს რამდენად სწორი მიდგომაა? ხადეთ და გუშინ მე დამჭა ძალიან მძიმე შთაბეჭდილება, იმიტომ რომ იმდენად მოულოდნელი იყო და იმდენად დაბნეული იყო მათი გზავნილები, რომ მე რაღაც როგორც მოქალაქეს, რომელიც სანამ ჩავიხედებდი ზუსტად რა ხდებოდა, ძალიან სერიოზული ესე ვთქვათ, ეჭვი გამიშთა საერთოდ თუ რამდენად ადეკვატური იყო მათი რეაქცია და რამე ხო არ ხდებოდა ზოგადად იმ ადამიანებთან მიმართებაში, რომელიც უბრალოდ ფიქრობ არ უნდა აკეთებდნენ კომენტარს იმ თემაზე, რომელიც უბრალოდ მათ არ აქვთ განსაკუთრებული ინფორმაცია ან ცნობა. გადაბრალება 2008 წელზე ყველაფერს უბრალოდ არასწორია. ეს ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, კონფლიქტები დაიწყო 90-იან წლებში. დევნილი მოსახლეობა არის 90-იან წლებიდან მოყოლებული. ის რუკები, რომელთაც მოქმედებენ რუსები, არის 80-იან წლებში შექმნილი, იქნება ეს ადმინისტრაციული საზღვრები თუ გენერალური შტაბის გეგმა, რამოდენიმე რუკა არსებობს, რომელსაც საკმაოდ რთული, ესე ვთქვათ, გასარკვევია, მაგრამ ელემენტარულად როგორც მინისტრს მაინც უნდა ქონდეს ინფორმაცია, რომ ეს არის ის პროცესი, რომელსაც რუსეთი ახორციელებს ამ ორი რეგიონის, საქართველოს ორი რეგიონის, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ანექსიისთვის. ჩვენი ძალისხმევა სწორედ ამისკენ უნდა იყოს მიმართული, პრეზიდენტმა ამაზე მიუთითა, ჩვენ ზუსტად ამაზე ვესაუბრეთ დღეს არასამთავრობო სექტორის ექსპერტებს, თუ რა საჭირო ზომები, რა საჭირო პოლიტიკა არის შესაძლებელი დასახვეწი და ქმედით რო გახდეს, რომ ანექსიური პოლიტიკა, რომელიც ასევე წარმატებული უნდა იყოს, როგორც არაღიარების პოლიტიკა, მიიღოს ის ფორმები, როდესაც ჩვენ საშუალება გვექნება ჩვენც ოს და აფხაზ თანამემამულეებს ვესაუბროთ მშვიდობაზე, ურთიერთთან ცხოვრებაზე, ეკონომიკურ პროექტებზე და რუსეთმა უბრალოდ ვერ დაინახა შესაძლებლობა იმის, რომ საქართველოს თვითონ შიგნით პოლიტიკურად ან ეკონომიკურად გახლიჩოს. ეს არის ის, რაც ჩვენ გვინდა მაქსიმალურად ვესაუბროთ, ალბათ უშიშროების საბჭო ამ დღის წესრიგს ამზადებს ყოველთვის და შესაძლებლობა უნდა იქნას გამოყენებული, იმიტომ რომ მე არ მგონია საქართველოს რომელიმე მოქალაქეს არ ადარდებდეს თუ რა მოხდა რამოდენიმე დღის წინ, თუ რამოდენიმე კვირის წინ, როდესაც მათ ვინც ბერშვეთში ცხოვრობენ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანები უბრალოდ ძალიან სერიოზული გამოწვევის წინაშე არიან და ჩვენც მით უმეტეს ადამიანები არ დაგვაგვისდეს, რომ ეს არის რაღაც 20-30 კილომეტრის დისტანციაზე დედაქალაქთან, სადაც 2008 წელს უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ძალიან შემთხვევით იყო, რომ რუსებმა გადაწყვიტეს სხვადასხვა მიზეზების გამო, რომ თბილისში არ შემოსულა. ამიტომ ეს თემა მძიმე თემაა და არ არის ეს ახალ წარმოსაკრავი ბანერის თემა არ არის. გასაგებია, ბოლო პერიოდის დინამიკა რაიმე პროგნოზის შესაძლებლობას გვაძლევს, თქვენ რამდენჯერმე ბრძანეთ, რომ თუ უბრალოდ პრევენციისთვის ამბობთ, რომ სერიოზულად მოვეკიდოთ ამ საკითხს, თუ რეალურად ხედავთ, რომ შესაძლოა რაიმე უფრო სერიოზულ საფრთხეში გადაიზარდოს ეს პროვოკაციად შეფასებული ქმედებები. ციტარი მე სამწუხაროდ არ მაქვს საშუალება უფლება ვისაუბრო ყველა იმ დეტალზე, რომელიც უშიშროების საბჭოს თვალსაზრისით არის მთელი რიგი თემები, რომელიც საიდუმლოა და სხვა, მაგრამ მოდით შევხედოთ რეალობას ადგილზე. ჩვენ გვაქვს 8000-ზე მეტი რუსი ჯარისკაცი, 200-ზე მეტი ჯავშანი ტრანსპორტიორი, ტანკი და სხვა ტიპის სერიოზული შეიარაღება, ათეულობით სამხედრო ბაზა.
და რუსეთი უბრალოდ არასრულებს მასზე დაკისრებულ 2008 წლის აგვისტოს ხელშეკრულებას, რაც მთავარია თავდაუსმელობის შესახებ. ის გეოპოლიტიკური გეგმები, რაც რუსეთს აქვს საქართველოსთან მიმართებაში, მინიმუმ რომ ახალი რეალობა ესე ვთქვათ შეგვაგუოს, რომ საქართველოს ფარგლებში სამი ახალი დამოუკიდებელი სახელმწიფო აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი და საქართველოს ცალკე უნდა არსებობდეს, ეს არის ერთი და მეორე ის რომ უბრალოდ არ დაუშვა საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაერთიანება და არ მიცემს საშუალება იმისი რომ საქართველოს თავისუფალი დემოკრატიული არჩევანი გააკეთოს სწორედ თავისუფალი სამყაროსკენ. ამაზე ღიად საუბრობენ, მე მგონი, რუსი პოლიტიკოსები და ზუსტად ეს უნდა გვახსოვდეს, რომ არჩევანი, რომელიც საქართველოს გააკეთა, ამას სჭირდება ძალიან სერიოზული გამყარება და მუშაობა. რუსული აგრესია, კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არის მოგონილი თემა. ეს ბანერი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის გამყარებული რუსული სამხედრო ძალიან უხეში ძალით. რა თქმა უნდა, საფრთხეები არსებობს და ზუსტად ამიტომ არის უშუალოდ საბჭო კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ როგორც თუ მსგავსი რამ ხდება, ვალდებულია მოხდეს პროგნოზირება, შეფასება და დაგეგმა იმისი თუ რა არის საჭირო, რა არ არის საჭირო. ამას უბრალოდ კიდევ ერთხელ აღმასრულებელი ხელისუფლება ძალიან კარგად იცნობს. უბრალოდ მე ვფიქრობ, პარლამენტის თავმჯდომარეობა არ არის გათვითცნობიერებული, ან მას არ აინტერესებს, იმიტომ რომ უბრალოდ მან არ იცის, რამდენად მნიშვნელოვანი ეს თემა. რა ვადებში უნდა ველოდოთ პრეზიდენტის გადაწყვეტილებას? იცით, დღეს იყო შეხვედრა, მათ ძალიან საზოგადოებრივ ორგანიზაციებს, არასამთავრობოებს, ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ სიტუაცია საკმაოდ რთული. ჩვენც მიგვაჩნია, რომ არ არის მარტივი. თვითონ ფორმატი გულისხმობს შემდგომ კონსულტაციებს უშუალოდ საბჭოს წევრებთან, მინისტრებთან, პრემიერ-მინისტრთან და რა თქმა უნდა, ეს კითხვები მუდმივ რეჟიმში არის თუ რა ხდება, რა მზაობა არის, რა ესე ვთქვათ, საქმიანობა მიმდინარეობს და ალბათ ის რომ უშუალოდ საბჭო არ უნდა იყოს რაღაც ეპოპეალური მოვლენა და უნდა იყოს ის, სადაც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა, უსაფრთხოება, მისი კეთილდღეობა საერთო ჯამში უნდა განიხილებოდეს, ეს არ უნდა იყოს ესეთი თქვა პოლიტიზირებული თემა. ჩვენ ამიტომ ამის მთავრობასთან თუ ჯერ მხოლოდ და კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, შესაბამის უწყებებთან ყოველთვის არის. ეს არის სამხრივ, ესე თქვა, ორმხრივ ფორმატში და მთავარი არის უბრალოდ მთავრობამ, ესე თქვა, ჩათვალოს, რომ მას აქვს რამე სათქმელი. რა თქმა უნდა, ეს კონსულტაციები გაგრძელდება, პრეზიდენტის პრეროგატივა იმის მიხედვით თუ რა ინფორმაციას მიიღებს უშუალოდ საბჭო როდის და რა თემაზე და რა ფორმატში ჩატარდებს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს სიტუაცია არ არის ორდინალური, საკმაოდ ტენდენცია ჩანს იმის, რომ რუსულმა მხარემ ეს პროცესი შეიძლება გააგრძელოს და ამიტომ რა თქმა უნდა, პოლიტიკურად იქნება უსაფრთხოების თუ სხვა თვალსაზრისით, ჩვენ საზოგადოებას უნდა გავცოთ პასუხი, რამდენად ეს არის თემა, რომელსაც ესე ვთქვათ, მართვადია. თუ არ გამოცხადდება მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე უშუალოდ საბჭოს ხდომაზე, ამ შემთხვევაში როგორ უნდა აღვიქვათ ეს პროცესი? როგორც უნდა აღვიქვათ, ალბათ ის რომ ის უბრალოდ არ გამოცხადდებოდა და ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ რაც შეეხება ამ ესე ვთქვათ პერიპეტიებს, ჩემი შტაბეშტილება არის რომ აი ამ პოლიტიკურ თუ პიროვნულ კინკლაობაში მას გამორჩა შინაარსი, იქნება ეს კონსტიტუციური, პოლიტიკური თუ უსაფრთხოების თვალსაზრისით და მე მგონი საზოგადოება ჩვენი მოქალაქეები ითხოვენ თუ კონკრეტულად პრობლემები რამდენად უკეთესად მოგვარდება ამ კონსტიტუციური ცვლილებების შემდეგ, ან საერთოდ ეს კონსტიტუციური ცვლილებები რატომ ხდება კონსენსუსის გარეშე, შეთანხმების გარეშე, დაჩქარებული ტემპით და მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ვენეციის კომისიამ, რომელსაც მიუთითებდა ართველი გუნდი, რომ სწორედ ამ რეკომენდაციების დაყრდნობით იქნება შეცვლილი, უბრალოდ იქნა და ჩვენ გვაქვს პროექტი პარლამენტში, რომელიც საერთოდ არაფერი არ აქვს საერთო იმ პროექტთან, რომელიც ვენეციის კომისიასთან გაიგზავნა და რა თქმა უნდა, ეს პროცესი საკმაოდ რთულად წავა, მე ვფიქრობ, ქართულ საზოგადოებაში და საერთაშორისო ჩვენ პარტნიორებთანაც. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი რთულია, მაგრამ ჩვენ არ უნდა გადავაყოლოთ ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს ქვეყნის ყველაზე მთავარი უსაფრთხოება, თავდაცვის უნარიანობა და ქვეყნის სტაბილურობა. დიდი მადლობა. ანუ მაჭავარიანი პასუხობდა მაესტროს შეკითხვებს. იმ ფონზე, რომ საქართველოს მხრიდან ძალისმიერი წინააღმდეგობის გაწევა შეიძლება დიდი პროვოკაციის მიზეზად იქცეს, საქართველოს საპატრიარქო მიიჩნევს, რომ აუცილებელია საერთაშორისო ორგანიზაციებისა და საქართველოს მეგობარი ქვეყნების ძალისხმევის გააქტიურება. საგარეო უწყება კი აცხადებს, რომ ქართული მხარე ყველაფერს აკეთებს საქართველოში
ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი იანკელი მიიჩნევს, რომ საერთაშორისო დაღიარებული საზღვრების ნებისმიერი ცვლილება არის მიუღებელი. იმგვარ ინციდენტზე, რომელსაც ახლა ადგილი ჰქონდა, ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციის მცდელობებზე, უკანონო დაკავებებზე, ოკუპაციის, განგრძობილი ოკუპაციის გამოვლინების მახინჯ ფორმაზე, რომელსაც ჩვენ რეგულარულად 2008 წლიდან ვაწყდებით, ფაქტობრივად საქართველოს ხელისუფლება არა მხოლოდ მყისიერ რეჟიმში რეაგირებს, არამედ გარწმუნებთ, რომ დღის წესრიგის მთავარი საკითხი გახლავთ აბსოლუტურად ყველა ფორმატში მსგავსი ქმედებების პრევენცია და უკუქცევა. ცხინვალის რეგიონში მიმდინარე პროცესი არის შედეგი იმ ოკუპაციისა, რომელიც განხორციელდა 2008 წელს და ჩვენ მუდმივად ეს არის ჩვენი დღის წესრიგის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ჩვენ გვაქვს ამაზე მყისიერი რეაგირება და ბოლო პერიოდში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ამაზე ჩვენმა საგარეო უწყებამ, ჩვენმა დიპლომატიურმა მისიებმა საერთაშორისო ორგანიზაციებში საქმის ხუში ჩააყენეს ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას და ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სიმტკიცეს. ამისთვის კი აუცილებელია დაკმაყოფილდეს საერთაშორისო სტანდარტები ისეთ სფეროებში, როგორებიცაა შრომითი კანონმდებლობა. ჩვენ პროფკავშირებს დავეხმარებით, რომ ამ მიმართულებით შესაბამისი ნაბიჯები გადადგან და კანონმდებლობა დაიხვეწოს. რეკლამის შემდეგ შევხვდებით დღის სხვა მთავარი თემებით. მუსტაფა ემრჩაბუქს უარი უთხრეს, როგორ განმარტავს სამინისტრო გადაწყვეტილებას. სამინისტრომ მიზანშეწონილად არ მიიჩნია ბატონი ემრჩაბუქისათვის საქართველოში საერთაშორისო დაცვის მინიჭება. დიდი ოცეულის სამიტი და უმართავი ჰამბურგი. 10,000-მდე გლობალიზაციის მოწინააღმდეგე და თავდასხმის მცდელობა მელანია ტრამპს. დიდი ფასდაკლება ფრესკოში, შაქარი, ლარი და 49, ზეთი 2 და 35, ყავა 14 და 99, ფრესკო 1 ქსელი, 1 ფასი. This is what it feels like. Now, this is what it feels like. ოჯახში ძალადობა ფილმი არ არის. ნუ იქნები მაყურებელი. იმოქმედე. ჩვენ უნიკალურები ვართ. შეგვიძლია აღვიქვათ გრძნობა და ჰარმონია. აბსოლუტური სისუფთავე და მაცოცხლებელი სიახლის შეგრძნება. დახვეწილი სინაზე. და სასიამოვნო სიგრილე. ჩვენ აღვიქვამთ გემოს და შევიგრძნობთ სიტყვას. ვეძებთ ბალანსს და ვქმნით ჰარმონიას. Pure chai. ისეთივე უნიკალური, როგორიც ჩვენ ხარ. ბროწეულის, შოკოლადის, პომიდორის соуსის, ჩაის, ყავისა თუ ზეითუნის ზეთის ღრმად ჩამჯდარი ლაქებისგან თავის დაღწევა ახლა თქვენს ხელთაა. ABC-ს სარეცხი ფხვნილი მანქანით რეცხვისთვის ოჯახი. მულტიფერმენტული კაფსულის ტექნოლოგიის წყალობით ის უზრუნველყოფს უნაკლო წმენდას და სიკათქათეს, თეთრეულის გრილ სურნელს. ABC-ს სარეცხი ფხვნილი მანქანით რეცხვისთვის ოჯახი. კაპიპალდი სავსეა ფორთოხლის ნატურალური რბილობით. ამიტომაც არის ის ასეთი გემრიელი და გამაგრილებელი. იგრძენიეს თითოეულ კლუბში.
კაპიპალპი, საოცრად გემრიელ გამაგრილებელი. ახლა უკვე ახალი კაპიპალპი ტროპიკი. გაუსინჯე გემო ტროპიკულ სიკვდილეს. არსიკოლას გრანდიოზული გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზები. კურსასმენი და არსიკოლა. აწყვე სიტყვა და მიიღე ჰოვერბორდი, მობილური, ტელევიზორი და უპრეცედენტო პრიზი. 3 ბინა თბილისში. არსიკოლა, იგრძენი ცხოვრების არსი. გასაოცარი გემო ასე ჟღერს და ასე გამოიყურება. არ აქვს მნიშვნელობა თუ რომელ კოკაკოლას აირჩევთ. შეგრძნებები მუდამ უცვლელია. ძველი შეგრძნება უერთდება ახალ სტილს. ახალი სტილი, უცვლელი, გასაოცარი შეგრძნება. პირველად საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო ევროპის საკონსტიტუციო სასამართლოების მე-17 კონგრესს 28 ივნისიდან 1 ივლისის ჩათვლით ბათუმში უმასპინძლებს. კონგრესის ფარგლებში ბათუმს 40-ზე მეტი ქვეყნის 200-მდე სტუმარი ეწვევა. ევროპის საკონსტიტუციო სასამართლოებმა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გამოუცხადეს ნდობა და საქართველო ევროკავშირის ერთადერთი არაწევრი ქვეყანა მე-17 კონგრესის თავმჯდომარედ აერჩიეს. ოჯახში ძალადობა ფილმი არ არის. ნუ იქნები მაყურებელი. იმოქმედე. არსიკოლას გრანდიოზული გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზები. კურსასმენი და არსიკოლა. აწყვე სიტყვა და მიიღე ჰოვერბორდი, მობილური, ტელევიზორი და უპრეცედენტო პრიზი. 3 ბინა თბილისში. არსიკოლა, იგრძენი ცხოვრების არსი. უყურებთ მაესტროს ახალი ამბების მთავარ გამოშვებას. მუსტაფა ჩაბუკს საქართველოს უარი უთხრა თურქეთის მიერ ტერორიზმის ხელშეწყობაში ბრალდებული ადვოკატი გადაწყვეტილებას გაასაჩივრეს. დღის ბოლოს მოვისმინეთ სოზარ სუბარის უწყების არგუმენტები და ახლა დეა მამისეიშვილს ვთავთ სწორედ ამ დასაბუთებით. დეა გისმენთ. მუსტაფა ჩაბუკის მოთხოვნა სამინისტრო მიზანშეწონილად არ ჩათვალა. უწყებაში განმარტეს, რომ გადაწყვეტილების მიღებისას მათ საქართველოში მოქმედი კანონმდებლობითი ხელმძღვანელეს, თუმცა არგუმენტაციისა და შინაარსის გასაჯაროებაზე უარი განაცხადეს. დევნილთა და განსახლების მინისტრის მოადგილის შოთა რეხვიაშვილის მტკიცებით, სამინისტრომ ჩაბუკის საქმეზე გადაწყვეტილების მიღებისას გაითვალისწინა თურქეთში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით წამების საკითხებში გაეროს სპეციალური მომხსენებლის უახლესი ანგარიში. ასევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს სტანდარტები დიპლომატიურ გარანტიებთან დაკავშირებით. ბატონი ემრე ჩაბუკის განაცხადის შეფასებისას გაანალიზდა თუ რამდენად ჰქონდა უწინ და ამჟამად რამდენად ემუქრება ბატონ ჩაბუკს თურქეთის რესპუბლიკაში პოლიტიკური ნიშნით დევნა. ასევე გათვალისწინებული იქნა 2016 წელს თურქეთის რესპუბლიკაში მიმდინარე მოვლენები. ამასთან ერთად გათვალისწინებული იქნა ბატონ ემრე ჩაბუკთან დაკავშირებით მიმდინარე საექსტრადიციო პროცედურა და სამინისტრომ მხედველობაში მიიღო თურქეთის რესპუბლიკის საელჩოს მიერ ქართული მხარისათვის კონკრეტულად ბატონი ჩაბუკის მიმართ წარმოდგენილი დიპლომატიური გარანტიები. როდესაც სახელმწიფო იძლევა დიპლომატიურ გარანტიას, ეს უკაცრავად, მაგრამ არ არის თამაში, ისინი ვალდებულნი არიან დაიცვან ეს გარანტიები და ამის მონიტორინგი ჩვენ დიპლომატიურ წარმომადგენლობას და საკონსულოს შეუძლია მუდმივ რეჟიმში თუ განხორციელდება ექსტრადიცია. მიღებული გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა ჩაბუკის ადვოკატისა და მეუღლისთვის. დემირელის სკოლის მენეჯერის ინტერესების დამცველი დარწმუნებულია, რომ სამინისტროს არ ჰქონდა კანონიერი საფუძველი. უარი ეთქვა ჩაბუკის ოჯახისთვის სტატუსის მინიჭებაზე და კანონის შესაბამისად ადვოკატი ერთი თვის ვადაში ამ გადაწყვეტილებას სასამართლოში გაასაჩივრებს. როდესაც ეს არის გამოსაძიებელი საქმე, ამ საკითხს არ იხილავს სტოლთა სამინისტრო, ეს არის პროკურატურის პრეროგატივა. სტოლთა სამინისტროს პრეროგატივა არის იყო ის, რომ გაერკვია მოელის თუ არა ადამიანს თურქეთში ექსტრადირების შემთხვევაში წამებისა და არა ადამიანური მოპყრობის საფრთხე. დიდი იმედი მქონდა, რომ სამინისტრო ლტოლვილის სტატუსს მოგვანიჭებდა. სამწუხაროდ ასე არ მოხდა, თუმცა ამით ყველაფერი არ დამთავრდა. ჩვენ სასამართლოს იმედი გვაქვს და ბრძოლას გავაგრძელებთ. მოვითხოვთ სიმართლე გაირკვეს.
მუსტაფა ემრე ჩაბუქი თურქული მხარის მოთხოვნით 24 მაისს დააკავეს. მათ თბილისის საქალაქო სასამართლომ წინა საექსტრადაციო სამთვიანი პატიმრობა შეუფარდა. დემირელის სკოლის მენეჯერს ტერორისტებთან კავშირს ედავებიან. დაცვის მხარი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოსთვის მიმართვასაც გეგმავს. მადლობა, ეს დია მამისეიშვილი იყო. Hamburgში ქაოსია, პოლიცია ანტიგლობალისტებს ვერ უმკლავდება. დემონსტრანტებმა მელანია ტრამპზე თავდასხმაც სცადეს იმ სასტუმროზე, სადაც ის იმყოფებოდა. საკმაოდ ბევრნი არიან და უკვე ბევრი ვანდალური ფაქტიც ჩაიდინეს. არიან დაშავებულები, არიან დაკავებულები. ამავდროულად ქალაქში დიდი ოცეულის მონაწილეები იკრიბებიან. Hamburgში დამატებით ძალებს ითხოვენ. 60 დაშავებული და 160 დაკავებული. ასეთია ჰამბურგში ბოლო საათში განვითარებული მოვლენების შედეგი. გლობალიზაციის მოწინააღმდეგეებმა ათობით ავტომობილი დაწვეს. ჩამსხვრიეს ვიტრინები და სამართალდამცველებს მოლოტოვის კოქტეილები დაუშინეს. საპასუხოდ პოლიციამ ცრემლსადენი აირი, წყლის ჭავლი და რეზინის ხელკედები გამოიყენა. სამართალდამცველები ვითარებას ვერ აკონტროლებენ. ჰამბურგის ქუჩებში 10,000-მდე დემონსტრანტი ისევ რჩება. დღის განმავლობაში ცალკეულ ჯგუფებად გადაადგილდებოდნენ. მათ ანგარიშზე არაერთი ვანდალური აქტია. თავდასხმის საფრთხე იყო იმ სასტუმროზეც, სადაც მელანია ტრამპი იმყოფებოდა. უსაფრთხოების მიზნით ამერიკის შეერთებული შტატების პირველ ლედის ტერიტორიის დატოვების უფლება არ მისცეს. მიუხედავად იმისა, რომ სამიტის დაწყებამდე ჰამბურგში 20,000 სამართალდამცველი იყო მობილიზებული, მათ დახმარების თხოვნით სხვა ოლქის ძალოვან უწყებებს მიმართეს. ადამიანთა უმეტესობა, ვინც მსოფლიოში უბედურებებს იწვევს, ახლა ამ ქალაქში ერთ ოთახში არიან შეკრებილნი. ისინი ატომურ და სხვადასხვა შეთანხმებებს სათავისოდ იყენებენ. ჩვენი ნათელი მომავლისთვის ვიბრძვით. ჩვენ რაიმე უნდა მოუფიქროთ პუტინს, რომელიც სირიაში ომს იწვევს. რაღაც გზა უნდა გამოვნახოთ ერდოღანის დასამარცხებლად, რომელიც ათასობით ადამიანს საპატიმროში ათავსებს და ქურთებს თვითგამორკვევის უფლებას არ აძლევს. ტემერი ბრაზილიიდან ასევე სრული კრიმინალია. ყველა მათგანი აქ არის შეკრებილი. ჩვენ ადამიანები ვართ, ისინი არა და ჩვენ მათ ამას დაუმტკიცებთ. ქუჩებში არსებული ქაოსის მიუხედავად სამიტი დაგეგმილ დროს დაიწყო. სოფლიოს 20 ქვეყნის ლიდერებმა პირველი შეხვედრა ტერორიზმთან ბრძოლას მიუძღვნეს. ყველა მათგანი თანხმდება, რომ ამ გამოწვევას ქვეყნები კოორდინირებულ რეჟიმში უნდა დაუპირისპირდნენ. ერთმანეთს შეხვდნენ დონალდ ტრამპი და ვლადიმერ პუტინიც. თავდაპირველად პრეზიდენტები ერთმანეთთან რამდენიმე რეპლიკის გაცვლით შემოიფარგლნენ. შემდეგ კი პირისპირ დახურულ კარს მიღმა გადაინაცვლეს. არსებობს მოლოდინი, რომ ტრამპი პუტინის დუეტი სირიის საკითხზე შეთანხმდება. სავარაუდოდ ვაშინგტონში ასადის იმპიჩმენტს აღარ მოითხოვენ. ბატონო პრეზიდენტო, ჩვენ სატელეფონო საშუალებით არაერთხელ გვისაუბრია, თუმცა საუბრის ეს ფორმა საკმარისი არასოდესაა. ჩვენ ღიად უნდა ვისაუბროთ პრობლემებზე, რათა კონსულტაციებს რეალური შედეგი მოხვდეს. აღფრთოვანებული ვარ თქვენთან პირადად შეხვედრის შესაძლებლობით. მე და ბატონი პუტინი მთელ რიგ მნიშვნელოვან საკითხებს განვიხილავთ. ჩვენი საუბრის შემდეგ მომავალში არაერთ პოზიტიურ ცვლილებას ველი, როგორც რუსეთისთვის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისა და ყველასთვის. ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან ყოფნა და ამისთვის მადლობას გიხდით. რა შედეგები დასრულდება ტრამპისა და პუტინის პირისპირ საუბარი რთული გამოსაცნობია. განცხადებებს პრეზიდენტები მოგვიანებით გაავრცელებენ. ეს მთავარი თემებით შევხვდებით 2 შაბათს 21 საათზე. მიადევნეთ თვალყური ახალ ამბებს მაესტროზე 24 საათიან რეჟიმში. ნახვამდის.